sigarimiz gamı, ovel drem sopriyoshi 40 18 atasi adamiani u. Holo santramshi erti bavshi kvdeba. Sadrats aziashi. An Afrikash. Evropasa da Amerikash. An sakartveloshi. Sakartveloshi oveli meotse bavshi ver aghtsebs 5 tslis asaks. Tavari mizezi sigaribe. Es khteba sakartveloshi. Chuns gashe moqoveli meotkhe ver igebs tsupas ansambls. Oveli meore avatqobi ver igebs mkornalobis kharchebs. Qoldgivrat isrteba usakhkaro bavshta ravagan. Ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ ეს რეალობა. ჩვენ შეგვიძლია დავამართოთ სიგარები შიმშილი სასოწარკვეთ. ერთად ჩვენ ბევრი შეგვიძლია. შემოგვიერთდით. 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 ერთად დავამართოთ სიგარები. მომავალი სიგარების გარეშე. ეს კი 1800-ის განვითარების მიზნების მისაღწევად დარჩენილია სულ რაღაც 5 წელი. შეასრულებს კი საქართველო აღებულ ვალდებულებებს? ჯანდაცვა არ წარმოადგენს საქართველოს ხელისუფლების სახელმწიფო პრიორიტეტს. საქართველოში ოჯახის წევრის ავტონომიამ შეიძლება გაანადგუროს თემერიოჯახი. საქართველოს ყოველი მესამე მოქალაქე ბერიგებს ეკიმის სულ უფასო ნახმარებს და ბულის საჭიროს ამას. პროგრესების განმავლობაში შიცის გავრცელების შემთხვევების საფუძველზე იზრდება. დედაფესიკვილიანობის მაჩვენებელი შემცირების ნაცვლად 2009 წელს მნიშვნელოვნად გაიზარდა. ბავშვთა სიკვდილიანობის მაჩვენებელი ევროპულ ქვეყნებთან შედარებით ბევრად მეტია. საქართველოს ყოველი მეორე მოქალაქე თავშემწეობის დღეს და სახელმწიფოსა და საარსებო შემცირებას ხოლობს. 10000-ზე მეტი ექსპლანდე როგორც არ აქვს უფასოვანი ცხოვრების პირობები. ჯანდაცვაზე ჯიბიდან დახარჯვების თვითი ოჯახებს აწება, რომელსაც დაზიანების ყველაზე მცირე შესაძლებლობები აქვს. ჯანდაცვა არ არის ხელმისაწვდომი საქართველოს მოსახლეობის 62%-ისთვის. საქართველოს მოსახლეობის 8% უკიდურეს სიღარიბეშია. ანტიბიოტიკების უთავო მოხმარებამ საქართველოში მოაბარა ინფექციები, მათ შორის ტუბერკულოზის ნაკლებად. საქართველოს მოსახლეობის 40%-ით ის აუზარდა. სიღარიბე არაა მარტო საქართველოს პრობლემა. Dies completely unnecessarily as a result of extreme poverty every 3 seconds. Sunny. There we go. That's another one. Somebody's daughter. Somebody's son. And the thing is, all these deaths are avoidable. ამ სტატისტიკით არ გვინდა რომელიმე მათგანს, უპირველეს რომელიმე თქვენგანს უმეროდა უფრო, მაგრამ ეს სამწუხარო რეალობაა. 2000 წელს საქართველოს მთავრობამ სხვადასხვა მსოფლიო ქვეყნების ლიდერებთან ერთად დადოპირება, რომ 2015 წელს ღარიბ ადამიანთა რაოდენობა ხო განახლდებოდა. ჩვენი კოალიცია 2005 წელს შეიქმნა და ყურადღებით ვადევნებთ თვალბურს და აკონტროლებთ თუ რა კეთება ამ მიზნის მისაღწევად. დღეს 17 ოქტომბერია სიღარიბის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღე. ჩვენ ვეცდებით ეს კონცერტი მაჟორულ ნოტაზე ჩავატაროთ, მაგრამ გვახსოვდეს ყველას. სიღარიბე ჩვენს ქვეყანაში ჯერაც პრობლემატური საკითხია და ყველამ ერთად უნდა მოვინდომოთ და დავამართოთ იგი. კოალიციის მხარდამჭერია Oxfam დიდი ბრიტანეთი და Oxfam Novibi. კოალიციის სახელი დიდი მადლობა ნიაზ დიასამიძეს ჰიმნისთვის, რომელიც 2007 წელს ჩაიწერა. Thank you.
Sam rum sit po ta krowa, sit si wis gang wit sa. Trzymam mowę, ta